ყელის ტკივილის გამო იცუხუნებთ, ყველაზე საშინაო მკურნალობას ჩაგიტარებთ. ნემსკულის ხმო? და თევზის ქონს. თევზის ქონის მალამო? თქვენ მას დალევთ. ბავშვებო, რატომ აქვს განცდა რომ დედა გამუდმებით გვიგებს? ჩვენ ჯერ სრულად არ გამოგვიყენებია ჩვენი პოტენციალი. მისმინეთ, თქვენთან რაღაც მიზეზით მოვედი. მთელი დღეა თქვენი ამ საქციელებით და რაღაც ხრიკებით ნერვებს ძალიან მიშლით. ახლა კი წადით სახლში და ძაღლები გაასეირნეთ. და შენ რას გააკეთე? მამასთან ერთად სასეირნოდ უნდა წავიდე. ვაუ, ეს პაემანია? ნეტავ ასე იყოს. ჩიფსები გამოელია. დღეს ფეხბურთის მატჩია. უნდა რომ მასთან ერთად მაღაზიაში წავიდე. მახსოვს, ფანჯრის ქვეშ მდგომი, როგორ მიხსნიდა ხოლმე სიყვარულს. ახლა ერთადერთი რაც შეუძლია, ტუალეტიდან იმის ყვირილია, რომ ტუალეტის ქაღალდი გამოელია. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან რომანტიკულია. კარგი დედა, გაერთეთ. ძაღლებს ჩვენ გავასეირნებ. მადლობა ჩემო შვილო. ჩვენ აქ წესებს ვარ ღვევთ, არავის არაფერს არ უჯერებთ. და ამან ასე უცებ ძაღლების გასეირნება დაგვავალა. ო, ჩვენი 24 საათიანი თავისუფლება დასრულდა. მოიცადეთ, მან ეს დაგვავალა, მაგრამ ამის გაკეთება სულაც არ არის საჭირო.